მისამებით შემომეგობრებო ტაროს არხის სტუმრებო ტაროს არხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო და ჩვენ უკვე ვიცით ეს რომელი ტაროა ეს არის სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე კი თუ არა ეს იქნება ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში 8 პოზიციად განვალაგებ კარტებს თქვენ რომელი მე უნდა აირჩიოთ Unda ჩაუთქვათ თქვენი სურვილი, კი თუ არა. Მე გაგცემთ პასუხს, კი თუ არას. Აი ნახეთ, მე გონი ხედავთ ხო, თქვენს თვალწინ ჩეხავ, ამე ეჭვი რომ არ იყოს. Რომ არ გამირისხდეთ შემდეგ, რომ არის ესეთი კომენტარები. Რომ თითქოს მე ვალაგებ კარტებს სპეციალურად და ასე შემდეგ და ვაჩენ მხოლოდ პოზიტიურ არკანებს. ხშირ შემთხვევაში მასეც ვიქცევ, იმიტომ რომ მე არ მაქვს უფლება რომ ადამიანები დავაკომპლექსო, დავაპროგრამო და დავასევდიანო. Მე ვცდილობ რომ უფრო პოზიტივი შემოვიტანო საზოგადოებაში და მაყურებელში. Ესე იგი, 8 პოზიციად განლაგდება კარტი. Da, თქვენ გეცოდინებათ ცოტა ხანში პასუხები, კი თუ არა. თქვენს აქ ამოვიდა ორი. Კარგით იყოს ორი აქ. Იყოს ორი აქ. Ესე იგი 3 4 5 6 7 და 8 ჩაიფიქრეთ შეგიძლია ჩაიფიქროთ 2 3 სურვილი სხვადასხვა კარტებზე ოღონდაც უნდა დაიმახსოვროთ რა თქმა უნდა მოიწერეთ პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე და მერვე. ზედა რიგი და ქვედა რიგი. ჩაიფიქრეთ, რომელიმე არკანზე კი თუ არა. ასრულდება თუ არა თქვენი ჩანაფიქრი და პერსპექტივა. რამდენად არსებობს თქვენი ჩანაფიქრის ასრულების. დავიწყოთ. დავიწყოთ კარგით. Პირველი. მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. Აი პირველი. Პრობლემა მოდის ქალიდან და ფრთხილად იყავით. Სიტუაციის შეცვლა შეუძლია ძალიან სერიოზულად. Ამიტომ გაფრთხილდით. Მე ახლა არ ვაკონკრეტებ აქ. ეს ქალისთვის არის თუ მამაკაცისთვის არის. თქვენ თვითონ მიხვდებით. Problema modis calidan. Da, ფრთხილად იყავით აი აქ. Თუ თქვათ რამეს აპირებთ, ან გრძნობები, ან შეხვედრა, ან საქმიანობა, პრობლემა იქნება ამ ქალთან. Შემდეგ. ორი არკანი ამოვიდა. ვისაც აქ აქვს ჩაფიქრებული, აქ ჩანს მარტოხელა მამაკაცი და პერსპექტივა. Ამ მამაკაცისთვის პერსპექტივა რაღაცა ბედნიერი. Ბედნიერი აქ ამოვიდა ორი კარტი წეღან ამოვიღე ორი კარტი ალბათ ესე არის საჭირო ვინც აქ ჩაიფიქრეთ მათთვის ამოვიდა ეს ინფორმაცია და უფრო კი აბა აქ აი აქ კი მე არ დამეკონკრეტებია კი თუ არა ხო არა აქ არის არა თქვენი ჩანაფიქრი აი ამის მიხედვით იქნება არა. აქ კი. აქაც რა თქმა უნდა კი, იმიტომ რომ ღვთისმფარველობა და ღვთისშეწევნა. აბა შემდეგ ვნახოთ რა ხდება. აქ კვერთხების დედოფალია. რა თქმა უნდა კი. კვერთხების დედოფალი. ნახოთ შემდეგ. აი აქ კი. აქ საეჭოა. საეჭოა, იმიტომ რომ აქ არის სურვილის აუსრულებლობა პირიქით. Ანუ არა, უფრო არა. Ურთიერთობიდან გასვლა,
რაღაცა საკითხიდან გასვლა, რაღაცა სიტუაციიდან გასვლა ჩანს აქ. Შემდეგ. Აი აქ ჩაკეტილობა, მაგალითად, თასების მეფე. Თასების მეფე ეს არის შეყვარებული ადამიანი და ნახოთება კი თუ არა. Uf, tasebis mepe, tasebis dedupali. Gwerdit amovida, shekvarebuli kali. Isit savaraudot ki, imitom rom, ori magali arkania, da tanas tasebis. Tumca orive sevdashi. Orive aris sevdashi. Orive gantsdebshia. Orive nerviulubashia. Ikneb dialogis gzit. Dialogi, aba vnachot, mesami arkani, zavashvelo, ragatsari, ak. Siguarulis peru ak, siguaruli akavshirebs amor adamians. Savaraudot ki, gaimarjveb siguaruli, amor tirtobashi. Gaimarjveb siguaruli. Shemdeg. Ara, didi sevda ak, otkhianis khmlebia. Ara, modit aba ნახოთ, იქნებ რამე შეიცვალოს პერსპექტივა. Აქ ჩანს სამართლიანობის არკანი. Თითქოს თქვენ დამსახურებულად ისჯებით, თითქოს თქვენ ცხოვრებაში აი ეს მოვიდა რაღაც დამსახურებულად, რაღაცის გამო სამყარო გიგზავნით აი ამ სევდას. Შემდეგ ეს არის ოთხიანის კვერთხები. Სურვილების ასრულება, გაწონასწორება, ჰარმონიზირება, ბედნიერება. Rahat miznebis miqceva, ratkma unda ki. Ki. Kho, ai aseti iqo es informatsia, romelme khom ar gamorcha ak pasukhebi. Ai ak minda kide davamato. Vints ak chaifikret, vnakhot aba, es zogadat es arkani aris aseti nishnolobis. Adamiani gadis tkveni tskhovrebidan. Magram vnakhot aba, tkveni chanafikri, ki tu ara. Kvertkhebis mephe amovida. Ki. Nishnavs kis. Იმიტომ რომ ეს არის მაღალი არკანი და პოზიტიური არკანია. Ხო, აი ასეთი მნიშვნელობები ქონდა თქვენს შეულ კარტებს. Ასეთნაირად. Აქ კიდევ რა შეიძლება ითქვას? Აი აქ მაგალითად, ვინც აქ ჩაიფიქრეთ აბა, აქ შანს კვერთხების დედოფალი. Იცით რა, თვითონ ეს კვერთხების დედოფალი არის ძალიან ისეთი იდუმალი ქალი, ზოგადად საერთოდ რომ იცოდეთ იდუმალი ქალი, იმიტომ რომ ნახეთ როგორ ფიქრებში რაღაცა დაბურული, ხო, ირგვლივ ნეგატივშია, ნეგატიური, თანაც მისტიური ქალია. ნახოთ კი თუ არა ამ ქალზე ზევიდან დაედო აი ეს არკანი. Სევდიანი, მასზე დასევდიანებული მამაკაცი გამოჩნდა. Masi da se vdiene voli mama kaci. Sa interesua. Ho, nu, sa vara udot upro ai aman ukve gamu kveta raga cnera titkos ara. Ai citrari erti arkani izleva koltuis raga ciset zedapirul informacias. Ori arkani ukve raga ce shinarsia. Aba vnachot akac. Vintzak chai pikret, kitu ara. Nu, tishe cevna chans, ashgarat, ho? Așgara ჩანს ღვთისმშობლისეცვნა, აბა შემდეგ ნახოთ. კი. Რა თქმა უნდა, კი. Იმიტომ რომ ტუზის მონეტები დაეცა პლუს კიდევ. Ამან უფრო განამტკიცა ეს ინფორმაცია. Აბა შემდეგ სად არის კიდევ ერთი არგანი? Აი აქ, ხო? Ვინც აქ ჩაიფიქრეთ, აბა ნახოთ. Მე აქ გამომარტი ასეთნაირად, რომ ქალს შემოაქვს რაღაცა პრობლემა. ნახოთ, აბა მეორე არგანი დავადოთ თავზე. Da, sa interesua, ეს problema da gavshirebulia mamakatstan. Ai am mamakatstan. Am mamakats ekmneba problema am kalbatontan. Kho, savaraudot icit ra ari mamakatsistvis ragatsa arasruldeba. Am ai mesami arkani tsamovida. Ekhla sheileba vigatsam tkvas rom chven ver vkhedavt da es kide igebs zebirat. Ugatsravat damavitsqla ro unda mechvenebina. Და ისე უნდა ამომიღო. Აქ დაჯდა მესამე არკანი დემონი.
ეს არის ურთიერთობა, ცოტა არ იყოს არასუფთა ენერგიები ტრიალებს, აი აქ პირველში, აი აქ არასუფთა ენერგიები და აკონტროლეთ თქვენი ვნებები, თქვენი სურვილები. Ну დაემორჩილებით აი ამ ენერგეტიკულ ქანქარებს, იგივე დემონებს, ну დაემორჩილებით, აკონტროლეთ თქვენი სურვილები. Ну გადააყოლებთ თქვენ სურვილებს, თქვენ საკუთარ თავს. Შეიყვარეთ საკუთარი თავი, შეიბრალეთ საკუთარი თავი, ნერვები, გული. Და თქვენი ახლობლებიც, რომლებთაც ძალიან უყვარხართ. Ну დატანჯავთ. Მოკლედ, აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, ტრანსცენდენტული თამაში იყო. Თქვენთვის თქვენ უნდა ჩაგეფიქრებინათ რომელიმე კარტზე, რომელიმე არკანზე თქვენი ჩანაფიქრი და მე უნდა მეთქვა რამდენად იყო პერსპექტივა თქვენი სურვილის ასრულების კი თუ არა. ზოგზე ამოვიდა კი, ზოგზე არა, ზოგზე რაღაცა ხიფათი და ასე შემდეგ. ეს უკვე თქვენ თვითონ განსაზღვრეთ ახლა ვისთვის რომელი იქნება შესაფერისი ინფორმაცია. დიდი მადლობა, დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. Გამოყვეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის. თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თუმცა აქვე მინდა გაგაფრთხილოთ, რომ არ გააseriozulot ტაროს ინფორმაცია. მაინც ჩვენ გვაქვს ჩვენი გონება, ჩვენი ტვინი, ჩვენი აზროვნება, მაინც ჩვენზეა დამოკიდებული ჩვენი ცხოვრება და ჩვენი ბედი და არა ტაროზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Vamos ver si cuadrante.